Stalinis sahelobis muzeum, Stalinis bis muzeumi da erkmeo inițiativa Sakartvelos kulturisa da zakhta datsvis ministrekutnis. Sakitqi dges igaruron parlamentis evropten ertad gorshi muzeumshi ganikhla. Vin imshoebs muzeumis akhal proektze da vin gauzevs mas zedamkhvedeloobas Eka Soselia gemobt. Goris centrshi 2008 წლის აგვისტოში, მაშინ როცა ქალაქის თავზე რუსული ვერტფრენები დაფრინდავდნენ, ამ შენობას არც ერთი ჭურვი არ მოხვედრია. Ეს დღემდე იოსებ სტალინის მუზეუმი იყო. დღეიდან კი მას სტალინიზმის მუზეუმი ეწოდება. Tu cei acamde, acșemosul damtualere plebsam fotoebis, ane masale bis meșobit, informația stirită dat. Stalinis sidia dișe să repatru den. Dreidan, acșemosul nebismierm sorvas simartles. Stalinismis, rusul ocupații sada, imperialismis șe să repmau ebien. Შენობა დიდია, თუმცა არც მოსათხრობია ცოტა. 1937-ში ლავრენტი ბერიას ინიციატივით, როცა ეს მუზეუმი სტალინის სახელის უკვდავ საყოფად აიგო, სიკვდილით დღეში 1000 ადამიანს შიდნენ. Თავისი არსებობის მანძილზე კი სხვადასხვა შეფასებით საბჭოთა იმპერიამ 15-დან 40 მილიონ ადამიანამდე იმსხვერპლა. Ამ მონაცემებს მუზეუმის კედლები ჯერჯერობით არ ინახავს. Საბჭოთა ისტორიის სხვადასხვა პერიოდში იცვლებოდა ექსპოზიცია და აქცენტები, თუმცა უცვლელი იყო მთავარი ისტორიაში ყველაზე სისხლიანი რეჟიმის დანაშაულებათა გამართლება. Parlamentis kulturis saministros stalinuli represiebis mskhvepolta shtamomavlebisa da sabchota totalitarizmis mkulevarta mkhardacherit ki dgeidan es muzeumi stalinizmis anu stalinis mskhvepolis muzeumi gakhteba. Nu muzeumi muzeumze ambasalebs ubralot daemateba ragatseebi gandidrdeba. Istoriaში ეს გვერდი არ წაიშლება, არც ფოტოები, პირადი ნივთები, სტატიები და ზოგადად აკდაცული მასალები დაიკარგება, თუმცა შეიცვლება მათი წარმოჩენის ფორმა. Მიუხედავად იმისა, რომ სადაური იყო სტალინი, ჩვენ ყოველთვის ვიტყვით სიმართლეს ამ არაადამიანური უგულისხმო ბოლშევიკური იდეოლოგიის თაობაზე. Stalinis regimze simartlis satkmalad pirval etapze randomime tsvileba gankhortsialdeba. Daitkmeba akhali banerebi, gamditrdeba muzeumshi mdebare tsignis magazia da sheitsvleba gidebis teksti. Მომავალში თქვენ ისეთ რომ ახლა აი შედგომის პროცესში არის საბჭომ შეველთა რომელიც უზრუნველყოფს ჯერ ერთი ამ პროექტმა მოიზიდოს თანხები რადგან ეს პროექტი იაფი ნამდვილად არ დაჭდება და მეორე უზრუნველყოფენ შინაარსით საკუთრივ ექსპოზიცია იყოს მაღალი დონის მსოფლიო დონის და მიუკერძოდ ჩვენ გვაქვს რამდენიმე ძალიან საინტერესო იმ პერიოდის საინტერესო დოკუმენტი ჩვენ ვითანაშლოთ თავისთავად მუზეუმთან დიდი სიამოვნებით და გვინდა რომ უფრო მეტი კვლევა ჩატარდეს. აი ამ პერიოდში განსაკუთრებულად გამძაფრებული იყო რეპრესიები. Დღეს აქ მოსულმა დამთვალიერებლებმა სიმართლე სტალინის რეჟიმზე უკვე შეიტყვეს. მუზეუმში იმყოფებოდა ნოე ჟორდანიაშვილიშვილიც. Emoțiuri da mnișnolovani dgia. Ez ikneba muzeumi imisatvis rom qvela mnakhos ra moutana stalinis da zogadat sabchota rejima sakartvelos da mtel msoplios. Საბჭოთა რეჟიმის და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში განხორციელებული დახვრეტებისა თუ რეპრესიების გარდა რუსეთმა საქართველო არც 2008-ში დაინდო. შესაძლოა ჭურვებს ქალაქის ცენტრი მაშინ სწორედ აქ მდგომა სტალინის ცელკმა გადაარჩინა. დღეს იოსებ სტალინის მშობლიური ქალაქის შუაგულში არც მისი ძეგლი დგას და მის სადიდებლად აგებული მუზეუმიც პროპაგანდის ნაცვლად ყველას რუსული რეჟიმის შესახებ წლების წინ საგულდაგულოდ დამალულ სიმართლეს მოუთხრობს.